დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფალი ზონა და სხვადასხვა არასამთავრობოებთან ერთად ჩატარეს მშვიდობიანი აქცია ევრაზიულ კავშირთან დაკავშირებით, რომელიც ანუ მშვიდობიანად მიმდინარეობდა, სანამ არ მოვიდოდა სადღაც ერთი 20-25 პატრულის სამშრომლამდე პროვოკაციაზე. თვითონ წამოვიდნენ პატრულის სამშრომლები და დაარბიეს ჩვენი აქტივისტები. Да, матчорис 4 активисти, ано 3 бичи და 1 გოგო დააკავეს, სალი მახარაშვილი, დავით გოგოხია, ფარნავაშ ჭკადუა და ბესო კალაძე. Да, მიმართავ ხელისუფლებას, რომ გონივრულად მოიხსნენ და პუტინის მითითებს ნუ ახორციელებენ.